Ყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებლის კიდევ ერთი გასვლითი სამუშაო დღე 3 ოქტომბერს შედგა. რობიზონ გვენიტაძე ქალაქში არსებული პრობლემური საკითხების ადგილზე გაცნობას და ამ პრობლემების გადასაჭრელად რიგი ღონისძიებების დასახვას სამსახურის უფროსებთან ერთად კვლავ აგრძელებს. მუნიციპალიტეტის გამგებელმა მორიგი გასვლითი სამუშაო დღე ინფრასტრუქტურული ობიექტების დათვალიერებით დაიწყო. ის ჯერ უმწეოთა სასადილოს მიმდებარე ტერიტორიაზე ბეტონის საფარიანი გზის მოწყობის პროცესით დაინტერესდა. შემდეგ კი სამსახურის უფროსებთან ერთად კეცხოველის ქუჩაზე მდებარე სკვერი დაათვალიერა. გამგებელი ცენტრალურ ქუჩაზე არსებული ნახევრად დანგრეული და მიტოვებული შენობა ნაგებობების მდგომარეობითაც დაინტერესდა, რომელიც ქალაქის იერსახეს აფუჭებს. კვირაში ერთი დღე გვაქვს ქალაქის ობიექტების დათვალიერება, როგორც ინფრასტრუქტურის, ასევე ობიექტების, რომლებიც ითხოვენ ჩვენგან ყურადღებას, პრობლემების გადაწყვეტას, და დღეს მესამე ნაწილი იყო და ცენტრალური ქუჩა ფაქტიურად ჩვენ მოიცავთ. რაც შეეხება ახლა ზედა ნაწილს, სადაც ჩვენ ახლა აქავართ, ყველაზე შეუხედავი და ყველაზე მდაბიოდ გამოიყურება ტყიბულის ეს ნაწილი. ესე იგი, ადგილს ვერ ნახა, რომ დანგრეული შენობა არ იყოს. რამდენადაც მე ინფორმირებული ვარ, ეს შენობები, ეს ნაწილი არის კერძო საკუთრებაში. ყველაზე დიდი შენობა, აი რასაც ხედავთ, ყოფილი საავტოფოსი არის საქნახშირის დაქვემდებარებაში და არის კიდე ერთი ავტოგასამართი სადგური ძალიან სავალო მდგომარეობაში. არცეც ახლა ავით ჩამოასახელი, არცეც ფინანსურად არ უჭირს იმდენად, რომ თავიანთი გულგრილობის გამო მიატოვონ ეს ნაკიდი ობიექტები. არცეც. ჩვენ ახლა სვამთ საკითხს ძალიან სამართლიანად და სამართლებრივ ჭრილში. მივწერთ ამ კერძო მესაკუთრეებს, რომ მიიღონ გადამწყვეტი ზომები. თუ არ მიიღებენ გადამწყვეტი ზომებს, კატეგორიულად მინდა განაცხადო, რომ გადავხედავთ აი შენობა ნაგებობების გაყიდვის ფორმებს, გადავხედავთ ვალდებულებებს, რაც აუცილებლად უნდა ეწეროს, და იმ ვალდებულებების მიხედვით ვიმოქმედებთ. მუნიციპალიტეტის გამგებელმა სამსახურის უფროსებთან ერთად სანაპიროს გასწრივ დაზიანებული მოაჯირებიც დაათვალიერა. მისი განცხადებით, 2015 წელს შესასრულებელი ინფრასტრუქტურული პროექტების რიცხვში აუცილებლად იქნება ჩასმული აღნიშნული მოაჯირების რეაბილიტაცია. ყოველ დღე როცა სახლიდან მივდივარ სამსახურში, აი ყველაზე ცენტრალურ, ყველაზე ლამაზ ყოფილ ქუჩაზე, ცენტრალურ ქუჩაზე, სანაპიროს გვერდით არის მოაჯირები, რომლებიც ძალიან უხარისხოდ გაკეთებული, ისე გაკეთებული ცემენტის გარეშე, დარღვეულია ყველა ნორმა და ისეთ მდგომარეობაშია, რომ ჩვენ როცა ვიხილავდით გუშინ 2015 წელს შესასრულებელ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ერთ-ერთი მივიჩნიეთ ერთ-ერთ ყველაზე მთავარ პროექტად, რომ აი მონაკვეთში, ყველაზე დატვირთულ მონაკვეთში და ყველაზე ყურადღებით მისაქცევ მონაკვეთში ეს მოაჯირები აუცილებლად უნდა აღსდგეს. მე რაღაც მონახაზი გვაქვს ესკიზური გაკეთებული, ალბათ უპირატესობას ვიცეთ ლითონს, რომ გეგრე წოდებული ტრუბა კვადრატს მილებს და უფრო მდგრადი იქნება, ლამაზი იქნება და მონტაჟისთვისაც გაცილებით იოლი იქნება ამასე მუშაობა, ვიდრე აი რაც გაკეთდა. ის უმსგავსება, რასაც ჩვენ ხედავთ ყველანი. და ეს არ არის ქალაქზე ზრუნვა. მე როცა მოვდიოდი აქ, ჩემი ოპონენტები ამბობდნენ, ჩვენ ზრუნავდით ქალაქზე, ჩვენ ზრუნავ, სადაც მივედი, არსად ზრუნვის ხელი ამას არაფერს არ ეტყობა. ყველა საკითხში მიშვებულია და მთვიდინებაზე არის მისული. ჩვენ ამას ვერ შეურიგდებით. კატეგორიულად ვაცხადებ. გამგეობა მთელი გუნდი, მთელი სამსახურები დღეს ვინც გვახდა, 22 კაცი იყო, ყველა მოწოდებულია როგორც ერთი, რომ ქალაქს უპატრონოთ და ქალაქზე ვიზრუნოთ. ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა წარმომადგენლები მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემური საკითხების ახლოსგაცნობას სამშაბათიდან სოფლებში დაიწყებენ.